შეხვედრაზე განიხილება ის გამოწვევები, რომელიც არსებობს რეგიონებში, ასევე ის მათ პრობლემების გადაჭრის გზები. გარდა ამისა, სახელმწიფო რწმუნებულებთან დეპუტატები მსჯელობენ უსაფრთხოების გამკაცრებასთან დაკავშირებით რეგიონებში, ასევე მიწის რეფორმაზე, რომელიც გამომდინარეობს საკონსტიტუციო ცვლილებებიდან. დღეს გუბერნატორებმა პირველი განმარტება გააკეთეს გაზრდილ ხელფასებთან დაკავშირებით. მათი განცხადებით ისინი იღებდნენ დანამატებს, ახლა კი მათი სახელფასო ანაზღაურება ერთ ჩარჩოში მოექცევა. მე შეგახსენებთ, რომ სახელმწიფო რწმუნებულ გუბერნატორების ხელფასები გაორმაგდა და ის თებერვლიდან 5900 ლარს შეადგენს. ყველა გუბერნატორი იღებდა დანამატს ჩვეულებრივად, როგორც იყო ხოლმე, და ეხლა ეს ამას მიეცა ხელფასის სახე. რეალურად დეპუტატზე მეტი ხელფასი გამოიღო? დეპუტატს რამდენია, არ ვიცი. Diech, ყველას გაეზარდა რაღაც ეკონომიების გარდა. ეს ეკონომიები ძირითადად არის შტატების შემცირებებით. Ჩვენი ბიუჯეტი მთლიანად სახელფასო ფონდი, რომელიც შეადგენდა 500000 ლარს, ახლა გახლავთ 8000 ლარი ნაკლები, 492000 ლარი. ახალი ნუსხა შედგა საჯარო მოხელეების და გამომდინარე აქედან დაწესდა ახალი სახელფასო განაკვეთები. სახელმწიფო პოლიტიკა არის, რომ აღარ იყოს დანამატები, აღარ იყოს პრემიები და ყველაფერი იყოს მხოლოდ და მხოლოდ ხელფასში ასახული და ხელფასი იყოს გარკვეულწილად ადეკვატური. ანუ გაორმაგებას გულისხმობს ეს? ყველა საკითხს გულისხმობს ეგ რა და სხვადასხვა სეგმენტში სხვადასხვანაირად არის ეს ასახული. პარლამენტის საზედამხედველო პუნქტიდან გამომდინარე, ჩვენ გადავწყვიტეთ დღევანდელი შეხვედრა შემდგარიყო და საუბარი ყოფილიყო რეგიონებში არსებულ გამოწვევებზე და შესაბამისად ჩვენ ვეკითხებით გუბერნატორებს, რწმუნებულებს, რა მიაჩნიათ მათ მთავარ გამოწვევებად და მათ ამ გამოწვევების შესაბამის ხედვაზე როგორ შეიძლება აღმოიფხვრას გარკვეული პრობლემები, გარკვეული გამოწვეული გამოწვევები საკანონმდებლო რეგულაციებით. ჩვენ ასევე საუბრობთ უსაფრთხოების ზომების გამკაცრებას და დღეს იცით, რომ თბილისში ძალიან საინტერესო ინიციატივა დადგა თბილისთან მიმართებით უბრალოდ და ჩვენ ვაპირებთ შემდგომში რეგიონებთან დაკავშირებითაც მიმსჯელობს გავს საკითხზე, ასევე საუბარი შეეხება მიწის კანონთან დაკავშირებულ საკითხებს. შეხვედრა პარლამენტში ამ წუთებშიც მიმდინარეობს და ის თითქმის უკვე 2 საათია, რაც მიმდინარეობს. საკანონმდებლო ორგანოში სახელმწიფო რწმუნებულ გუბერნატორები, ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე მამუკა მდინარაძე მოიწვია. ეს იყო პირდაპირი ჩართვა პარლამენტიდან. გმადლობთ.